Dame, cobreva, el ti se duit. Aseti ram cașcher darom, aseki, ce-mi stau al ursul, arșe uzle si gorlis mihiba, da, es ra utahmoi pepsi ca moicio, șemdec, mat schore pași, vi s-au pleptam temaze. Pirul și mine ghid hrat rom, mevar tamari, da, s-au ძალიან ბევრ თემებზე, მათ შორის დუალურ სულებისა და ჯგუფის სულების შეხვედრაზეც, რაც ახალი ფენომენი არის და ამაზე სულ რაღაც რამდენიმე წელია რაც დაიწყო საზოგადოებამ საუბარი და ამ ფენომენს მეც დავაკვირდი და ამის შემსწრე მეც გავხდი, ამიტომ თქვენ თუ არ იცით რა არის დუალური სული, გირჩევდით ჩემს წინა ვიდეოებს გადახედოთ. Შევქვენი ასეთი პლეილისტი ჩემს YouTube კანალზე დუალური სული და შეგიძლიათ ამ პლეილისტებში მოძებნოთ დუალური სულის პლეილისტი და შემდეგ შეხედოთ ყველა იმ თემას, რაზეც უკვე ვისაუბრე. ეხლა რაც შეეხება თვითონ დუალური სულის ფენომენს, ამაზეც ვისაუბრე წინა ვიდეოში. თქვენ უკვე იცით, რომ რა არის დუალური სული და ჩემ ამ სვენელმა კარგად იცის, თუ რა ფენომენია ეს. და აქედან გამომდინარე, მე მინდა კიდევ ერთი რამ დავამატო ამ დუალური სულის პროცესის გარკვევას. ერთი წუთით. Ახლა რა ხდება, როდესაც ჩვენ მივხვდებით რა, შევხვდებით, ანუ გააქტიურდება დუალურ სულთან შეხვედრა, ანუ ჩვენი მისია გააქტიურდება ძირითადად, უკვე ვახსენე, რომ მისიის გააქტიურება ხდება, როდესაც დუალური სულები თვალის კონტაქტს დაამყარებენ და როდესაც ეს დუალური სულის პროცესი გააქტიურდება, აქ იწყება უკვე თითოეულ მათგანში, ანუ აქ სულ ცოტა ორი ადამიანი არსებობს დუალური სულის პროცესში და მათ ცხოვრებაში იწყება ცვლილებები. ცვლილებები როგორც ფიზიკური, ასევე მენტალური, ასევე ასტრალური და ყველანაირი ცვლილება იწყება, რაც აისახება როგორც მათ ცხოვრებაზე, ასევე მათ გარემო პირებსაც. მაგალითად, თუ დუალური სულები ერთმანეთის შეხვედრის დროს არიან უკვე სხვა სიტუაციაში, ისე რომ მათ ყავთ უკვე ოჯახი, ან მათ ყავთ უკვე პარტნიორი, ან მათ ყავთ უკვე გადაწყვეტილება აქვთ მიღებული, ისე რომ მათ არ სურდათ ვთქვათ ვინმესთან დაახლოება, აი ამ საკითხებზე ვისაუბრებთ ჩვენ. მაგალითად, სხვა პროფესიებთან ერთად ასევე შევისწავლე აღზელობითი პედაგოგიკა და ეს ძალიან დამეხმარა იმაში, თუ ამ საკითხებში გამორკვევის დროს საიდან და როგორ მოდის, როგორ იჩენს ხოლმე თავს დუალურ სულებთან შეხვედრის დროს არ მიღების, ან სიყვარულის არ მიღების საკითხი. მაგალითად, როდესაც თქვენ დააფიქსირებთ, რომ თქვენი დუალური სული უკვე ნახეთ და თქვენ დუალურ სულთან დაიწყო რაღაცა პროცესი, არის შემთხვევები, როდესაც დუალური სული იწყებს, ასე რომ ვთქვათ, თქვენს უარყოფას, ხომ? ეს ჩვეულებრივი პროცესია საერთოდ დუალური სულის პროცესში, როდესაც ერთი გამცემია და მეორე მიმღებია, მაგრამ არსებობს კიდევ მეორე საკითხი, როდესაც ერთი გასცემს, მაგრამ მეორე ამას ბლოკავს. ანუ გამცემის ენერგიას არ იღებს და არ აქცეპტირებს, ანუ არ აღიარებს. რა ხდება ამ შემთხვევაში? ჯერ ავხსნე იმას, თუ რას იწვევს ეს ყველაფერი და შემდეგ ავხსნე იმას, თუ საიდან მოდის და რატომ ხდება ეს. როდესაც დუალური სული არ იღებს თქვენს ენერგიას, ანუ დუალური სული თავის მეორე ნახევრიდან არ იღებს ენერგიას და ბლოკავს მას, ამ შემთხვევაში იწყება ორივე მხარეში ძალიან დიდი
ჯანმრთელობის პრობლემები. ჯანმრთელობის პრობლემები არის ის, რომ როდესაც გამცემი მიმღებს უგზავნის ენერგიას, იმ ენერგიას, რომელიც მას ეკუთვნის, ხო? ეს დუალური სულის პროცესი არის ერთი მთლიანი, ანუ სული, რომელიც ერთ დროს ერთი იყო და შემდეგ გაიყო. მათი განვითარება მოხდა ისე, რომ ერთი განვითარდა სხვანაირად, მეორე სხვანაირად. აქედან გამომდინარე, თქვენ ალბათ იცით, გაგიგებათ, ინი და იანის პოზიცია ერთი არის თეთრი, მეორე შავი, ხომ? თეთრში შავია, შავი წერტილია, შავში თეთრი წერტილია. აი ეს პროცესი არის ზუსტად დაახლოებით, როდესაც თეთრი, ანუ თეთრი ენერგია, ეს არის ენერგია, მდედრი ენერგია, რომელიც გასცემს, უფრო სწორედ მდედრი არ არის თეთრი. სულ ერთია, ისინი იცვლებიან თეთრში და მამრში გადადიან. ამიტომ ვერ ვიტყვით ესე, რომ თეთრი მდედრია და შავი მამრია, მაგრამ მე მინდა გითხრათ, ის ენერგია, ანუ ის სული, რომელიც გასცემს, და მას აქვს ამის ენერგია, რომ გასცეს, და როდესაც მეორე ნახევარი მისი არ იღებს ამას და უკან აბრუნებს ამ ენერგიას, მაშინ თვითონ არის პირველ რიგში ნაკრული ამ ენერგიისა, რომელიც უნდა მიიღოს. ანუ თუ კიზეციურმა ძალებმა გადაწყვიტეს, რომ დუალური სულები ერთმანეთს შეახვედრონ, ამ შემთხვევაში თუ კი ერთ-ერთი მათ უჯიუტდება ამ პროცესს, მაშინ მას რა თქმა უნდა ეწყება პრობლემები. როგორც გითხარით, გამცემი, რომელსაც აქვს ეს ზედმეტი ენერგია, რომელიც უნდა გასცეს და მიიღოს მიმღებმა, და მიმღები ამას უკან აბრუნებს, ორივე მხარეს ეწყება პრობლემები, ჯანმრთელობის პრობლემები. ეს შეიძლება იყოს, ვთქვათ, გამოვლინებული უფრო მეტად აი მდედრ და მამრის ჩაკრებში. მდედრი ჩაკრები არის ეს, რა თქმა უნდა, სასქესო ორგანო. ასევე მამრის შემთხვევაში შეიძლება იყოს ეს გულის არე, რადგან მას გული ჩაკეტილი აქვს და ამ ენერგიას უკან აბრუნებს. და ამინდა გითხრათ, რომ ეს არ არის მდედრი ენერგია მხოლოდ ქალში და მამრი ენერგია მხოლოდ კაცში, არამედ ეს შეიძლება იყოს მამრი ენერგია ქალში და მდედრი ენერგია კაცში. ასე რომ მე როცა ვამბობ მდედრ, საუბრობ მდედრ და მამ ენერგიებზე, არ გულისხმობ ავტომატურად ქალსა და კაცს, არამედ მე გულისხმობ ენერგიებს, რომლის მატარებელიც არის ან კაცი, ან ქალი, იმიტომ რომ არა ერთი ქალბატონი არის მამრის სქესის მატარებელი, უფრო სწორედ უკაცრავად მამრი ენერგიის მატარებელი. ეს არნიშნავს, რომ ის უნდა გადაკეთდეს მამრად, არა მან უნდა გაარკვიოს რა, რომ ის მამრი ენერგია გაუნაწილოს, ანუ იპოვოს მდედრი ენერგია, თავისი მდედრი ენერგია. სად არის თავისი მდედრი ენერგია? რა თქმა უნდა, დუალურ სულში. როდესაც ის დუალურ სულს, სულის ძებნას დაიწყებს და მას იპოვის, მაშინ ეს ენერგიები თავისთავად თავისით ლაგდება, მაგრამ როდესაც ერთი ბლოკავს, როგორც გითხარით, თავისთავად არ ლაგდება, არამედ იწყება უკვე დიდი ავადმყოფური გამოვლინებები, მაგალითად ფიზიკური ავადმყოფობები. რატომ ხდება ეს? რატომ ვერ იღებს დუალური სული ამ ენერგიას? გულის არე, რომელიც დაზიანებულია, ანუ ჩაკრა გულის არეში, რომელიც დაზიანებულია, ეს მოდის ბავშვობის ტრამვიდან. როგორც უკვე ვახსენე, ჩემი მრავალ პროფესიონალური განვითარების შედეგად მე ასევე შევისწავლე აღზრდელობითი პედაგოგიკა, და აღზრდელობით პედაგოგიკაში შევისწავლეთ ასეთი რამ, რომ როდესაც ბავშვი დაიბადება 0-დან 3 წლამდე, რასაც განიცდის, ის გაყვება და ის მიყვება ცხოვრების ღრმა ასაკამდე. თუ ის თავის თავზე არ მუშაობს და ის 3 წლის ასაკამდე ის ტრამვირებული იყო დედისგან, ან მამისგან, ან გარემოსგან, მაშინ მას ეწყება გამოვლინებები გვიან ასაკში, როგორიც არის დამოკიდებულება სულ ერთია რაზე, ეს წამალზე, გაჯეტებზე, თუ სხვადასხვა ნივთიერებებზე, და თუ ასევე დამოკიდებულება სექსზე, დამოკიდებულება, თუ იცით თქვენ, გაგიგიათ ასეთი რამ, რომ გადაეკიდებიან ხოლმე ქალებს ან კაცებს და აღარ მოეშვებიან, აი ესეც დამოკიდებულება.
და დამოკიდებულება მრავალ რამეზე. Უამრავი შემთხვევა დასრულებულია სუიციდური აზრებით და სუიციდური მცდელობებით, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ისინი ვერ აცნობიერებენ, თუ საიდან მოდის ეს პრობლემები. დაკვირვების ნიადაგზე აღმოჩნდა, რომ ყველა პიროვნებას, რომელიც სუიციდურ ფიქრებშია, დესტრუქციულ ფიქრებშია თავის თავთან, აღმოჩნდა, რომ მათ ჰქონდათ ისინი დაიბადნენ ისეთ ოჯახში, სადაც იყო ქაოსი და გაუგებრობა, სრული დეპრესია და ასე შემდეგ. როდესაც დედა, აი მინდა გითხრათ, რომ ეს მოდებულია საქართველოში ძალიან ვრცლად, როდესაც დედა აჩენს შვილს, აქ გაუცნობიერებლად მას ეწყება. ყველა დედას, ძირითადად ყველა დედას, თუ მას არ აქვს ისეთი გარემო, რომ მოუარონ მას, მის ფსიქიკურ სიტუაციას, ყველა დედას ეწყება ავტომატურად პრენატალური დეპრესია. პრენატალური დეპრესია. დეპრესია აძლევს დედას, არ აძლევს დედას იმის საშუალებას, რომ შეიგრძნოს თავისი შვილი, იმიტომ რომ ის არის მისი ჰორმონალური მდგომარეობა ჯერ კიდევ არეულია. აქედან გამომდინარე, მრავალი დედა თავის შვილს უნდა არ უნდა აცნობიერებს თუ არაცნობიერებს, თითქმის უარყოფს. ან უარყოფს იმ შემთხვევაში, რომ მიუღებლობის შეგრძნება აქვს. ეს იმას არნიშნავს, რომ დედას შვილი არ უყვარს, მაგრამ მას უბრალოდ ისეთი მდგომარეობა აქვს ჰორმონალური, რომ თავის თავს ვერ აღიქვას, თავის თავს ვერ გრძნობს, მას შესაძამე შვილსაც ვერ გრძნობს. რა თქმა უნდა, ეს აისახება თავის შვილზე, ეს მდგომარეობა, და შვილში უკვე პროგრამდება ის, რომ სიყვარული არის უცხო. და როდესაც შემდეგ ასაკში, როდესაც მასთან მიდის უკვე ეს სიყვარულის თემა, ის მიუღებელია ამ თემასთან დაკავშირებით, რადგან მას უწევს სწავლა. მე მახსოვს სხვათა შორის, ანუ სხვა ბევრ ხალხთა შორის, ასევე მეც ვარ ამ სიტუაციის მსხვერპლი. და ეს მსხვერპლი არ არის, ეს არის ის, რომ უნდა გავიაზროთ ჩვენ რა პროცესია ეს. იოანე დედიკო, აქ არ დაიწყო ახლა მაგის თამაში, გთხო რა. არის მსხვერპლი, კი არა, და ეს არის უბრალოდ პროცესი, რომელსაც გავიაზრებთ, და ეს პროცესი უკვე სხვა გვარად გვარდება. აი მაგალითად რა ხდებოდა, როდესაც მახსოვს მე, როდესაც პირველად მამაკაცმა სიყვარული ამიხსნა, იმხელა აგრესია გააღვიძა ჩემში, რომ მე დღესაც მწყვენია, მაშინ რა გავაკეთე. ყოველ შემთხვევაში ეს იყო იმ პროცესთან შეჯახება, როდესაც მე ვიყავი რა უსიყვარულობას მიჩვეული და უცბად მამაკაცისგან წამოვიდა პოზიტიური და დადებითი ენერგია, და მე ამ ენერგიას არ ვიყავი მიჩვეული. ასე რომ, რა თქმა უნდა, ჩემი რეაქცია იქნებოდა ძალიან უცნაური და არაადეკვატური, როცა მე დავიწყე ყვირილი და რაღაცეები გავაკეთე ისეთი, რომ მე თვითონაც ვერ ვაცნობიერებდი რა ხდება ჩემს თავს. ეს იყო ძალიან ადრე, მაგრამ რა თქმა უნდა, ეს უნდა გავაცნობიერებთ. სულ ერთია, რომელ ასაკში თქვენ მოგაკითხავთ ეს სიტუაცია. სიყვარულის მიუღებლობა არ არის უცხო რამ. სიყვარულის მიუღებლობა არის ჩვეულებრივი რამ, რაც, აი, როგორც თქვით, სამი წლის ასაკამდე ჩვენში ჩაპროგრამდა გაუცნობიერებლად დედის მხრიდან. როდესაც თქვენ დააფიქსირებთ, რომ თქვენ გაქვთ სიყვარულის მიუღებლობა, პირველ რიგში რა უნდა ქნათ, მეგობრებო, იცით? აღიაროთ რა, რომ თქვენ შესაძლოა, რომ აი ჩვილიდან ერთ სამი წლის ასაკამდე დაზიანებული შეიძლება ყოფილიყავით დედის მხრიდან, და ეს 99% ასია, მეგობრებო. არ ნიშნავს იმას, რომ დედას თქვენ არ უყვარდით, ან თქვენ არ გიყვართ დედა, მაგრამ ეს ნიშნავს იმას, რომ თქვენში გასარკვევი არის ბევრი რამ. გასახსნელი არის გულის ჩაკრა.
როდესაც გულის ჩაკრა გასახსნელია, შენ ვერ იღებ იმ სიყვარულს, რასაც დუალური სული შენ გიგზავნის. ამიტომ მას უბრუნდება ეს ენერგია უკან და მასვე ანგრევს ის ენერგია, რადგან მისგან გამოსული ენერგია ადრესატამდე არ მიდის და ასევე დამანგრეველია ეს მისთვის. Თვითონ შეიძლება ამას ვერაცნობიერებდეს და დაეწყოს მასაც ასევე ფიზიკური გამოვლინებები, ანუ ფიზიკური ავადმყოფობები, მაგრამ როდესაც სული მიხვდება, რომ ეს მოდის რა აქედან, მაშინ ის ალაგებს სიტუაციას. ვინა გითხრათ, რომ ამაზე ექიმები არ მუშაობენ და აბა ზარც აღიარებენ, მე მგონი ეს მათთვის არის რაღაცა ფანტაზიის და ილუზიის რაღაც წყარო, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ეს არის მასიური და ჩემ თავზე დაკვირვების შედეგად ეს არის არსებული. ეს არ არის ილუზიური და ეს არ არის წარმოდგენითი, ეს არის არსებული, მეგობრებო. როდესაც ჩვენ გავაცნობიერებთ რა, რომ ჩვენი დუალური სული ადრესატამდე არ მიდის ჩვენი გაგზავნილი ენერგია, მაშინ ჩვენ უნდა ვიღონოთ რაღაც, რითიც გავხსნით ამ სიტუაციას. მაგალითად, თქვენ ხართ თქვენ დუალური სულიდან უგეგონებად, ის რომ თქვენ განშორებული ხართ ერთმანეთისგან, თქვენ ხართ ერთნი. მიუხედავად ისა, რომ თქვენი ფიზიკური გამოვლინება, ანუ თქვენი სულის ფიზიკური გამოვლინება არ არის ერთ ადგილზე, ანუ არ არის ერთად, ეს არ ნიშნავს იმას, რომ თქვენ არ შეგიძლიათ ამ სულის განკურნება. როდესაც თქვენ დააფიქსირებთ იმას, რომ თქვენი დუალური სული არის ისეთ მდგომარეობაში, რომ ვერ იღებს ამ სიყვარულს, მაშინ თქვენ გევალებათ ერთი რამ, რომ იმუშაოთ თქვენს გულის ჩაკრაზე. ასევე როგორც თქვენი გულის ჩაკრა შეიძლება არც იყოს დაზიანებული, მაგრამ ეს წარმოუდგენელია, იმიტომ რომ თუ კი თქვენი დუალური სულის გულის ჩაკრა დაზიანებულია, ესევე ავტომატურად თქვენი გულის ჩაკრა დაზიანებულია. თქვენ უნდა გააცნობიერებთ ერთი რამ, თქვენ ხართ ერთი. რაც გაიარა შენმა სულმა, ის გაიარა მისმა სულმა. ასე რომ თქვენი ერთი ვიბრაციის ერთ ვიბრაციაზე გახართ, ერთი ვიბრაციის მატარებელი ადამიანები ხართ. ამიტომ დუალური სულები ძირითადად, როდესაც თავის თავში ჯერ გაურკვევლები არიან, არ იღებენ ერთმანეთს და არ აღიარებენ, მაგრამ როდესაც ისინი დაიწყებენ თავის თავზე მუშაობას, ამ შემთხვევაში ისინი მიხვდებიან, რომ მათ ერთმანეთის გარეშე არ შეუძლიათ. აქედან გამომდინარე, დუალური სულიდან ტყუპ სულში გადასვლა ძალიან ადვილია და კითხეს კიდევაც, რომ ამდენ საუბრობ დუალურ სულზე და არ საუბრობ ტყუპ სულებზე. მოდი უცბად ვახსენებ, ტყუპ სულებზე საუბარი, ეს იქნება ტყუილად ენერგიის დახარჯვა, რადგან ტყუპ სულებს უკვე გარკვეული აქვთ თავის თავში ყველაფერი და მათ არ სჭირდებათ დარიგება, მეგობრებო, რადგან მათ უკვე შეძლეს ზეციური ძალების ჩარევით თავის თავში გარკვევა და ჩემი ლაპარაკი უკვე იქნება ზედმეტი მათთვის. თუმცა დუალურ სულებში ეს ჯერ კიდევ გაურკვეველია და მათ სჭირდებათ დახმარება და როდესაც დუალური სული ჯერ კიდევ თავის ძებნის პროცესშია და თავის განკურნების პროცესშია, მას სჭირდება სადღაც რაღაც ინფორმაციის მიღება, რომ დაუკვირდეს, არის თუ არა ესე, ანუ მე რასაც საუბრობ, არის თუ არა ესე, და ჩავიდეს თავის თავში და თქვას, არის თუ არა ესე მართალი, რასაც ეს გოგო საუბრობს. ხომ, მაგალითად, როდესაც თქვენ დედა თქვენს კითხავთ, რომ აი რა სიტუაციაში იყავით თქვენ შინაგანად, როდესაც თქვენმა დედამ გაგაჩინათ თქვენ და თუ კი ის გეტყვით, რომ არაფერი ისეთი, მაგრამ აი დაბადების პროცესში მოხდა ერთი რამ, რომ შემეშინდა სადღაცა ვიღაცამ რაღაცა შეაშინა და მასში უკვე დაიწყო შიშები, ეს რა თქმა უნდა თავის თავა დაისახება თავის შვილზე კი არა და მასზე, რომელიც სამწლამდე ასაკში, ანუ ნულიდან სამწლამდე ასაკში, თქვით ნული არის ის ასაკი, როდესაც შენ დაიბადები და სანამ ჯერ კიდევ მუცელში ხარ. როდესაც დედა თქვენმა შეიძლება ვერ გააცნობიერა აი ეს პროცესში, რომ მერე რა კაცო შემეშინდა და მერე რა მოხდა, გადაიარა იმან, არა. როდესაც დედა თქვენს რაღაც შიშები დაეწყო, ან ნერვიულობა ქონდა, ან ნერვიულობდა იმაზე, რომ მეუღლე არ იყო სახლში, ან ნერვიულობდა იმაზე, რომ დედამთილი არ
ვარიღებ და მას, ან რაღაც ასეთი ამგვარი, ძირითადად ამგვარი საკითხები, მაშინ ეს თავისთავად შვილზეც აისახება და ის უფრო მეტად იმით კი არ იყო დაკავებული, რომ თავისი თავისა და შვილით, არამედ გარემოთი, სხვით, ანუ ის რატომ არ არის, ის რატომ არ მაღიარებს, ის სხვა. Აქედან გამომდინარე ბავშვიც აისახა ის, რომ მე ჩემ თავზე კი არ უნდა ვიყო კონცენტრირებული, არამედ სხვაზე. Da, ეს არის არასწორი. Ყველა ადამიანს ევალება, ქრისტე გვიბარებს ასევე. Ყველა ადამიანს ევალება ჯერ თავის თავში გარკვევა და თავის თავის განკურნება. Როდესაც განკურნავ შენს თავს, ავტომატურად ინკურნება შენი დუალური სულიც. Მაგალითად, თქვენ არიღებთ, ანუ თქვენი დუალური სული არიღებს თქვენს გაგზავნილ ენერგიას, მაშინ ესე იგი თქვენი რომელიღაც ჩაკრა არის ჩაკეტილი და არ მოძრაობს ენერგია, რომელიც ზემოდან ქვემოთ და ქვემოთან ზემოთ უნდა მოძრაობდეს თავისუფლად, არ მოძრაობს, ანუ სადღაც არის გაჭედილი, ძირითადად გულის არე. ზოგიერთისთვის არის ეს მეხუთე ჩაკრა, ზოგიერთისთვის უფრო მეტად პირველი ან მეხუთე ჩაკრა. Da gulis are ძირითადად დატვირთულია იმით, რომ თუ ენერგია არ მუშაობს, რა თქმა უნდა, ყველა ჩაკრა დატვირთულია. Ანუ სოლარ პლექსუსი მაგალითად, სანამ ჩვენ გავაცნობიერებთ, ვინ ვართ ჩვენ, ბავშვი მუშაობს სოლარ პლექსუსის ენერგიაზე. ეს არის ჭიპის მაღლა და გულის შორის ენერგია, რაც ნიშნავს იმას, რომ მე ვაცნობიერებ რა მე ვარ. Დიახ, ვარსებობ, ხდებით? Როდესაც შენ სოლარ პლექსუს გაწმენდ, მერე უკვე ადიხარ გიშვებენ გულის ჩაკრაში, როდესაც შენ რა არსებობ, რა შენ შეგიძლია სიყვარულის მიღება ან გაცემა. Da, ასე შემდეგ, მეგობრებო, და ასე შემდეგ, მერე, როდესაც თქვენ გულის ჩაკრაში ადიღარ და გააცნობიერებთ იმას, რომ თქვენ შეგიძლიათ როგორც გულის სიყვარულის მიღება, ასევე გაცემა, თქვენ ასევე შეგიძლიათ მეხუთე ჩაკრაში ასვლა, ეს არის პირის არე. Თქვენ უკვე შეგიძლიათ საუბარი, თქვენ უკვე გაქვთ სიტყვის თქმის უფლება. Და ვის აქვს სიტყვის თქმის უფლება? Სიტყვის თქმის უფლება აქვს იმ ადამიანს, რომელმაც გაცნობიერა სიტყვის ძალა. Ეხლა რა ხდება, მეგობრებო? Სიტყვის ძალა იცით თქვენ სახარებისეულად რა გაგებისაც არის და ამ ძალას ძალიან დიდი ძალა აქვს. Სიტყვის ძალის მეშვეობით, ანუ თუ დაკვირვებულ ხართ ბავშვობაში, როდესაც ტრამირებული ადამიანები არიან, მათ უჭირთ ლაპარაკი. ესეც ასევე დაზიანებული ჩაკრა, რომლის გახსნას ადვილად შეიძლება. Თუ ეს ადამიანი იმუშავებს თავის ჩაკრებზე, მას მოეშვება ყველა ის ვერბალური გამოვლენების კომპლექსი ან რაიმე სახის დაზიანება და ის ილაპარაკებს თავისუფლად. Ასევე, როდესაც შენ უკვე მეხუთე ჩაკრას განკურნავ, შენ გადადიხარ უკვე მდუმარებაში. მდუმარება არის ის, რომ შენ გააცნობიერე რა, რომ სიყვარულის მიღება შეგიძლია, არსებობ რა, შეგიძლია მიიღო სიყვარული და გასცე სიყვარული, და ასევე შეგიძლია ვერბალურად დაეხმარო ხალხს, ან ვერბალურად თქვა სიტყვა, ის სიტყვა, რაც საჭიროა, სათქმელია. Და უკვე როდესაც ადიხარ მაღალ ჩაკრებში, შენ უკვე აცნობიერებ რა, ვერბალურიც აღარ არის საჭირო, შენ უკვე შეგიძლია აზრებით ყველაფერი გააკეთო. Და როდესაც შენ აი ამ მდუმარების პროცესში ხარ, შეხვდები, რომ არსებობს აზრის ძალა, რაზეც იყო ძირითადად, რაზეც აქვს ქრისტეს საუბარი. თუ კი რო ეკითხები ან მოწაფეები, რა არის მრუშობა, ქრისტე პასუხობს ასეთ რამეს: შენ თუ წევხარ შენ ცოლთან და ფიქრობ სხვაზე, ეს უკვე არის მრუშობა. ანუ აქ შემოდის უკვე მე ზედა ჩაკრების, მეექვსე და მეშვიდე ჩაკრების ახსნა, რაც პირდაპირ მნიშვნელობაში გეუბნება, რომ შენ აზრებს აქვს დიდი მნიშვნელობა. შენი აზრები არსად არ იკარგება და ის არსებობს, ის ვიბრაციების დონეზე აღიქმება სამყაროს მიერ. თუ ის ვიბრაციების დონეზე სამყაროს მიერ აღიქმება, ეს მაშასადამე შენ ცოდები, შენს თავში არსებული ცოდები არსად არ გაქრება,
tu chen tavat arimushave amaze. Tu chen shvidive merve chakris gavlit gakhsnili gvak chen ar gvekneba aranairi problema dualur sultan urtiertobashi. Dualur suli uke gaznobierebs ra me var მე ვარ არა მარტო მე არამედ კიდევ არსებობს ერთი ჩემი ნაირი და ისინი უკვე გადაიზრდებიან ტყუპსულებში. ამიტომ მეგობრებო, ტყუპისულები უკვე ზეციური არსებები არიან და მათ ჩემი დარიგება არ სჭირდებათ. ეხლა ჩემი აკუ უკვე გათიშვის ზღვარზეა და ბატარია მითავდება მეგობრებო და თუ გაითიშა არ გაგიგვირდეთ თქვენ ყველა კითხვას მე რა თქმა უნდა ვეცდები რომ პასუხი გავცე თუ დავიგვიანე ესე იგი იმიტომ კი არა რომ მე არ ვსაუბრობ ამაზე იმიტომ რომ არ მოსულა ჯერ დრო ანუ ყველაფერს თავისი დრო აქვს და ვეცდები რომ ვეცდები დაველოდოთ ერთად, როდის გაიხსნება ეს ინფორმაცია. ახლა კი გემშვიდობებით მეგობრებო, მომავალ შეხვედრამდე და იმედია დაგეხმარებათ ჩემი ეს ჩანაწერები. გოცნით და გემშვიდობებით. ბედნიერ დღეს გისურვებთ.